Ძალიან კარგი განწყობა მაქვს. მამივეცი ქვეყნის სტაბილურ და უკეთეს მომავალს. მამივეცი შესრულებულ დაპირებებს და ხალხის უკეთ ცხოვრებას. მამივეცი ქვეყნის უსაფრთხოებას და ჩვენს ევროპულ არჩევანს. Და იმედი მაქვს, რომ დღევანდელ დღეს ყველა ერთად გავაკეთებთ ისეთ არჩევანს, რომლითაც გამარჯვებული პირველ რიგში იქნება ჩვენი ქვეყანა, რომლითაც უკეთ იცხოვრებს ჩვენი ხალხი და რომლითაც მოვაგვარებთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს ქვეყანას და საზოგადოებას. Მე ვისურვებ, რომ დღევანდელი დღე იყოს პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საქართველოს წარმატების და გამარჯვების დღე.